თბილისის საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილება კახი კალაძის საბანკო ანგარიშების დაყადაღებასთან დაკავშირებით კი დღეს სააპელაციო სასამართლოში გასაჩივრდება. კალაძის ადვოკატის შალვა თადუმაძის განცხადებით ის გაეცნო საქალაქო სასამართლოს განჩინებას, რომელიც მისი შეფასებით უკანონო და დაუსაბუთებელია. ადვოკატის თქმით ამ გადაწყვეტილების წინააღმდეგ კახი კალაძე ყველა სამართლებრივი გზით იბრძოლებს. ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი კახი კალაძე საქართველოში მისი ანგარიშების დაყადაღებას ხელისუფლების მიერ მის პოლიტიკურ დევნად აფასებს. მისივე თქმით სასამართლომ გადაწყვეტილება მიიღო ისე, რომ პროცეს არც თავად და არც მისი ადვოკატი არ დასწრებია. ვერც ერთ მოთხოვნას განჩინება ვერ აკმაყოფილებს, რადგან ბუნდოვანია. მოსამართლე აღნიშნავს, რომ თურმე გამოიკვლია, რომ გამოძიება მიმდინარეობს, სად მიმდინარეობს, როდის დაიწყო, რა დისკრეციის ფარგლებში აღიძრა სისხლისამართლის საქმე უკანონო შემოსავლის ლეგალიზაციის ფაქტზე, ეს არ არის დაფიქსირებული განჩინებაში.